წინ მაქანა, წინ მაქანა, უნდა გავეკიდო ე, ეგ შენი მოხოდო. დავაი, აბა თქვენიცით, ეხა ეგერ უნდა ჩამოყაროთ ცოტა მოჭველი. დავაი, ის ჯიპია ახლა. დავაი. დაუჭი. ბორბალი გაგუსტა, ბორბალი გაგუსტა წლის მიმორჩილე მანქანას ხმეს მიცავარ რა. ალოა დანვა. დავაი, დავიმორჩილე. დავაი, ეგ არის ჩელია. იზვინი ბრატ, იზვინი. იცი დუმიდგები ძმა. ბიჭო, სეი მანქანა და სეივი გვინდა, იმათ მანქანა. მანქანა კი არა, ხალხი ისვის თეთრ. ბიჭო, ხო და სეივი გვინდა, ზონა მოდი, ზონაში არ ვარ, ჯოხა მალე. ჯოხა დაჭე მალე, მანქანაში დაიჰილები ჩოლებრივად. მერე რა ბანდაჟები დაიხილებოდი? ვალქერა მოვიდა ე. ოპა, კაია დაგვემატება. აუ 24 წები არ ამიჭი, გამიჭი. მე მოგცე მაკაიმის წები მაგ ზონაში სამიჭი რა. მე დაგიგდე ფიჭო 80 სალი მაგა. უკან მაგ. ესე დაინოქნე სხვათა შორის. ხო, მარა დაოფინისე. შეიძლება ის ერთი იყო ამის მეოთხე კაცი, ეხა რო ისროდა მთიდან. შეიძლება, ხო. მაგრა კი ვეთამაშეთ ძმა, გაასწორა. ექსელენტია. სადაც წერი აქ რამდენი ხილი მაგ? აბი 200 და მაგ 200 ბაღლა. აა ხო. 2 ხილი მაგ 2 ასისტი და 2 ხილი მაგ მეც. მე 200 ვარ. ბიჭო, მოდი რა, garaშო არ გვინდა რა, ეხა ჯოხა. პოზიცია ავიღოთ. სნაიპერები ხო გვაქვს 3-ვე ძმაო. ჯო აი აქ ნახე, სხვათაუსი როა, შაკო დაუმარკე ნახე. 3-ია დაკავია. აი მივდი ვარ მოკიდე. ლუთი ხო გაქვს ჯოხა? არა მო. რაღა ლუთი არ გაქვს ქვეყანა ხალხი გავუნუთეთ ძმა, მე გადავედი. გავეკიდეთ აქ. დავაი. არა, მოწიდე. დავაი, დაუში, თორე ჩამოყრიან. დავაი, მიდი. მიყევი. აუ, ვიღაცა. დავაი. მიდი, მიყევი. მე ვარ თესლი მსგონი, გადაო. ბაიცი და ეს დავაი. აუ, რა მოვარდა ბიჭო, თავი ლეხარ. გადმოხტა ის აქნა ბოდიშილი იყო. ბაცლა მე კუბე თავისებული ხო უნდა მალიაფეთდება. დავაი. დავაი. აუ ფეთდება. აუ გამარწა. მიდი, უნდა შევი. კაი, აქ ფაიტია. უია. აი მე აკაებით გავეკიდე ღვიცი წავალ.